საქართველოს ხუთ ქალაქში განხორციელდება. პროექტის მიზანია ახალგაზრდების, როგორც მომავალი და ახალბედა მშობლების ინფორმირება. პროექტის მთავარი მიზანი არის, რომ ხელი შევუწყოთ ახალგაზრდა წყვილებს, რომლებიც გეგმავენ ბავშვის ყოლას, რომ სწორად მოხდეს ამ პროცესის დაგეგმვა. ჩვენი მეან გინეკოლოგი საუბრებს ორსულობის მიმდინარეობაზე, პროცესებზე, რასაც ქალი განიცდის მშობიარობის დროს. ჩვენი პროექტი ხორციელდება სრულიად საქართველოს მასშტაბით. პირველი პროექტი ჩვენ ჩავატარეთ თბილისში და საკმაოდ კარგი გამოხმაურება ჰპოვა, რამაც მოგვცა საფუძველი, რომ შემდგომ გავსულიყავით რეგიონებში. ჩვენ ყველანი, ვინც მოვიცავთ ამ პროექტს, ვართ ახალგაზრდა ექიმებით დაკომპლექტებული. ღონისძიების მიზანია ჯანსაღი ინფორმაცია მივიდეს ყველა ოჯახში და შენი განათლება უდრის შენს ჯანმრთელობას. საბურთალოს გამგეობებმა რაიონში სამი ქუჩის, ალექსიძის, ბერბუკის და ტყვარჩელის ქუჩების რეაბილიტაცია.